Toko to the rim. Shengelia. Studied every law, so I know I'm gonna win. You know I go hard every time I go win. Studied every law, so I know I'm gonna win. Bici კალათბურთელია, გოგო მოდელი. ორივე ამერიკაში ცხოვრობს. Bici NBA-ში თამაშობს. გოგო წამყვან სამოდელო სააგენტოებთან თანამშრომლობს. მალე ქორწილი აქვს და ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვან დღეს საქართველოში გაატარებენ. NBA-ის ქართველის თარი თორნიკე შენგელია თბილისში რჩეულთან სალომე ჯუღელთან ერთად ჩამოვიდა. წყვილის ქორწილი 22 სექტემბერს იგეგმება, თუმცა საქორწინო სამზადისში დროს სხვადასხვა შემოთავაზებებისთვის მაინც პოულობენ. მათ შორის ერთ-ერთი Honda-ს ფოტოსესია. Σαν δίλα σάτες დავიწყეთ, 8 საათზე დავიწყეთ. ნუ რვიდან 12-მდე არაფერი არ ქონდა გეგმით და 6-მდე თვით ჩაგვეტია ამ დროში. ცოტა კიდე გადაცდა, მაგრამ არა უშის. ტაბას გაკეთილია სწორფა. მაგრამ კარგია ძალიან. მართლაც კომფორტული მანქანაა. შიგნითაც 8 კაცი ეტევა, ძალიან დიდი სალონი აქვს. და ნუ ახლა Honda ალბათ ჩემი სავარზე მეტია, მართლაც კარგი ფირმა, კარგი მოდელია ეს თვითონ პილოტი, Honda Pilot-ი. სოფლიოში და საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საავტომობილო მარკა ახალი სარეკლამო კამპანიისთვის ემზადება. ცნობილი კალათბურთელის და მისი რჩეულის ფოტოებს აუთდორისთვის გამოიყენებენ. თორნიკეს კომპანიის მესოურებმა შესაბამისი მოდელი Honda Pilot-ი შეურჩიეს. ეს უკანასკნელი სწორედ კალათბურთელის გაბარიტებზეა გათვლილი. დღევანდელ დღეს ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი Honda-ს ახალი მოდელები, მაღალი გამავლობის, ესე ვთქვათ. Piloti, დიდი ჯიპი, 8 ადგილიანი, საკმაოდ ესეთი დიდი ოჯახისთვის შეიძლება დიდმა ოჯახმა გამოიყენოს თავისუფლად. მე მგონი კალათბურთელებზე არის სწორედ გათვლილი იმხელა მანქანა. კი ბატონო და იმიტომაც ყვა შეჭრილი თორნიკე. ფოტოებზე კი კავა სტუდიო მუშაობს. ეს უკანასკნელები კი ქალაქში მალე Honda-ს სარეკლამო კამპანიის ფარგლებში გამოჩნდება. პირველში Honda-ს რეკლამა არის, იცით და შესაბამისად თორნიკეს ვიღებთ სალომესთან ერთად, შესაბამისად თორნიკეს ჩვენთვის ძალიან ისეთი ცნობილი და ძალიან საყვარელი კალათბურთელი არის. მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ასე ვთქვათ ურთიერთობა Honda-ს და თორნიკესი ჩემი აზრით ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი, სალომეც არანაკლები მოდელი ყავს, რა თქმა უნდა და შესაბამისად ეს ერთიანობა ამ რეკლამას უფრო მეტ წონას მიცემს ჩემი აზრით. რაც შეეხება თორნიკეს, ცნობილი კალათბურთელი თბილისში საქართველოს ნაკრებში სათამაშოდ ჩამოვიდა, თუმცა მიღებული ტრავმის გამო ეს ვერ მოხერხდა. ამჯერად წინ NBA-ის თამაშების სერია აქვს. მანამდე კი სალომესთან ერთად გრანდიოზული თბილისური ქორწილისთვის ემზადება. ნუ მე ცოტა სხვა გეგმები მქონდა ეს ნაკრების უნდა ჩამოსულიყავი, მაგრამ ჩემი ტრავმის გამო ვერ დავეხმარე ნაკრებს. ამერიკაში სეზონი მეწყება 30 ოქტომბერს და ოქტომბრის დასაწყისში მე ვარჯიშებს ვიწყებ რა და იმედია მზად ვიქნები. არ გვინდოდა მოწყვეტ საქართველოს და სადღაც სხვა ქვეყანაში გავუკეთებინა ქორწილი, იმიტომ რომ მაინც აქ ქართული სიწმინდეების სვეტი ცხოველში ვიწევთ ჯვარს და ძალიან გვინდოდა რომ ესე ყოფილიყო. Although ჩვენს ქვეყანაში გავაკეთებინა. ქორწილი მასშტაბური იქნება და როგორი და რა, ამიტომ ეს მოხდა ახლა. NBA-ის თამაშები ოქტომბრის ბოლოს იწყება. იმეც ვიტოვებთ, რომ პარკეტზე ქართველ ვარსკვლავს აუცილებლად ვიხილავთ. წყვილი ქორწილის შემდეგ შტატებში მიემგზავრება და თბილისში ჩამოსვლას ზაფხულში გეგმავს. თქვენ კი გეტყვით, რომ Honda-ს სარეკლამო ფოტოებზე წყვილი მალე გამოჩნდება. რაც შეეხება მოდელებს, ისედაც კარგად იცით, სად უნდა მიაგნოთ. Honda-ს ცენტრი მსგავსი საოცრებებით ხშირად გვანებივრებს.